ბაბუას წისქვილი აღვადგინე. აქაურობას სახელი იქედან მოდის, რომ დოლაბი, ეს არის წისქვილის ქვა, რომელიც ტრიალებს და აქაურობას ტრიალებს და დახუნძნულია მოკლედ ესე სტუმრებით. ჩვენ დაიკოებით ჩემ დედიკოსთან ერთად სხვადასხვა ისეთ კერძებს ვთავაზობთ, რომელიც გურიასთან და გურულ გემოებთან ასოცირდება. მე და ჩემი და ვართ მზისკარის მონაწილეები და ამ პროექტის საშუალებით დოლაბი ბევრმა ადამიანმა გაიცნო. აღვადგინეთ ესეთი კერძი, სუდგარიე, ჩემი დიდი ბები ამზადებდა ამ კერძს ქათმის ხორცისგან, შებრაწული ხახვებისგან, რომელიც ნაკვერჩხალში იწვებოდა, ჩათხილული ბაჟეთი. გურული გემო არის, აი ცოტა როგორ იცი, აი ცოტა ხასიათზე რომ მოგიყვანს. ნაპერწკალი რო გვაქვს სხვანაირი, აი ზუსტად ის ნაპერწკალი იგრძნობა ამ კერძებში და აი რაღაცა ჩაქსოვილი აქვს აქ, ანუ გურულებს თავისებურიო, იმ ფერი კერძებია, აი მაგრამ ახლა ეს ლაპარაკი კი არა, გემოზე უნდა მოხვიდე და უნდა მიირთვა ეგ კერძი, თორე ისე არაფერი არ გამოვა.